მოგესალმებით მეგობრებო ყველას და დღეს ვიფიქრე რომ ვისაც გსურთ ჩემი ლაიფის გამოყენება შეგიძლიათ ამიკავშირდეთ ახლა დღეს. ჩაგრძელთ და ისაუბრეთ მე. მოგისმენთ თქვენ. რამდენიმე ადამიანი დამიკავშირდა პირადში და მთხოვა რომ ლაიფში ესა თუ ის თემები გამეჟღერებინა და ну, ახლა რა თქმა უნდა, ყოველას არა აქვს იმის საშუალება, რომ აუდიტორიას მიაწვდინოს ხმა, ხო? და მიუხედავად იმისა, რომ მე შევთავაზე, რომ თავად ჩაეწერათ ლაივი და ავპატიჟებდი მე მათ სტუმრად და თვითონვე შეეძლოთ ესაუბრათ ის, რასაც ვთქვათ, ფიქრობენ, რომ მე უნდა გავაჟღერო, აღმოჩნდა, რომ მათ არა აქვს ის მონაცემები. უფ, ჩავარდა. მათ არ აქვთ ის მონაცემები, რითიც შეუძლიათ რომ გააჟღერონ და აქედან გამომდინარე ნებისმიერ სურველს ახლა ვინც ვისაც მოუნდება და მოესურება რომ შემოვიდეს ლაივში, კი ბატონო შემოვიდეს, მე უბრალოდ მოусმენ და თვითონ ისაუბროს ამა თუ იმ თემაზე. ამიტომ დავარქვი ამას სპონტანური სტუმარი, აბა დაველოდები ვის მოუნდება ლაივში თავისი სიტყვის გაჟღერება. მანამდე მე ვისაუბრებ. რა ვისაუბრო? საინტერესო თემები საინტერესო თემებია ამ ბოლო დროს. იმდენს ვისაუბრები, რომ უკვე თავი მაგ გასკდომაზე და ცოტა დავისვენებ ჩემი ლაიფებიდან. სხვას მინდა რომ მოусმინო სხვას. თქვენ მაგალითად აი ახლა ორი კაცი რომ მიყურებთ, არ გაქვთ თქვენ იმის სურვილი რომ ისაუბროთ ლაიფში, ჩაგრთავთ და ჩვეულებრივად გააგრძელებთ თქვენ საუბარს. მაგალითად გამოთქვით აზრი იმ თემასთან დაკავშირებით, რა თემებიც დღეს აქტუალურია. მაინც და მაინც სულ ქრისტეზე ხო არ უნდა ვისაუბროთ არა? თუმცა სულ ქრისტეზე უნდა ვისაუბროთ კი. უკაცრავად. ნათია ჩაქრთო? მეუბნება ეს ტელეფონი, რომ აი ჩართე ნათიაო და თუ კიდე ჩაქრთავ. ბლერიმ როში ჩავრთავ თუ უნდა? თანდათან შემოგვიერთდება ხალხი. ნახოთ აბა. მე გზაში ვარ ახლა, 1 საათიან გზაში. 1 საათი შეგიძლიათ მესაუბროთ, ან უფრო მეტიც, ან უფრო ცოტა, როგორც გამოგივათ ისე რა. აბა როგორც გსურთ ისე. მეგობრებო, არც ერთს არ გაქვს სურვილი რომ ჩაერთოთ ლაივში? სულ მე ხო არ ვისაუბრებ არა? საინტერესო იქნება თქვენი აზრიც ამა თუ იმ თემებთან დაკავშირებით. და აქედან გამომდინარე, შემიძლიათ ჩაქრთოთ. როგორც გითხარით მეგობრებო, ვისაც გსურთ, აი ახლა მე დავპატიჟებ ერთ ადამიანს, შეიძლება არც უყურებს ახლა და შეიძლება არც უყურებს. მაგრამ მაინც დავპატიჟებ. ვისაც სურს დღეს ჩემს ლაივში ჩართვა, შეუძლია ჩამერთოს. ვაძლევ იმის საშუალებას, რომ ჩამერთოს.
გესმით? აქედან გამომდინარე, გამოიყენეთ შანსი. შეგიძლიათ თქვენი სიტყვა თქვათ ხმამაღლა. აი, ჩემ ბავშვის ბოთლიდან დავლევ ახლა წყალს, მომწყურდა. გემრიელია ცივი წყალი. არ გაგცურული. ცუგრუმელებო ჩამერთეთ, კინგელისეი, თუ გინდა შენ ჩამერთე, გახსოვს ერთხელ ხო ჩაგრთე? ხო და ჩამერთე და ვისაუბროთ კიდე თემებზე თუ გინდა, ან სხვას, ვისაც მოსურდება იმას, მოესურვება იმას. გოდება, თუნდაც გოდება, ანუ აბსოლუტურად სპონტანურად შეუძლია ვინმე ჩამერთოს და საერთოდ თუ გინდა უცხო პლანეტელებზე მელაპარაკოს. ამას თემას მნიშვნელობა არ აქვს. თემის გარეშეა ეს საკითხი. აჰა, კინგელისეი. კინგელისეი. და ჩაგვერთვება ეთერში კინგელისეი. და კინგელისეი დაგობედა საჭო და როსავზი ვარ, მაშინ საუბრობთ ხოლმე. ოკეი. აბა დაველოდები ახლა. აი ამატებს კინგელისეის და თან ვერ ამატებს, რა ხდება არ ვიცი. აი დაველოდოთ. ეტყობა არ არის კარგი ინტერნეტი აქ. მე მანამდე გავაგზავნე გზას. და დამწყვეტ ძალიან მაღალზე აწეული. კინგელისეი არ დაგამატა? აქ 5G-ა ამბობს, ფრთხილად იარე. აა ხო, ცოტა ფრთხილად უნდა ვიარო, მაგრამ დღეს ისეთი საუბარი მქონდა, რომ მოკლედ საუბარი იყო ესეთი რა. ჩვენ არაფერი არ ვართ. ხო და ჩვენ უნდა გამოვიხსნათ ღმერთში, უნდა გადავიდეთ და ღმერთში გავთლიანდეთ და არავინ არ ვართ. რასაც მოიცა, მოიცა. ეხლა კიდე გამატებ კინგ. და აბა ვნახოთ თუ დაგამატებს რა, ძალიან გამეხარება თუ დაგამატებს. ჩამოვარდა კიდე. დაეტია. რუიანები წავდივან, მაგრამ კიდია. ხო, აბა მოდი დაემატე, დაემატე რა. არ გამატებს? ანუ შენთან წესით შენთან არ უნდა უჭირდეს, თუ 5G გაქვს, შენთან არ უნდა უჭირდეს დამატებას.
არ გამატებს. აი, გიორგის მეუბნება დაამატეოდა. ლიტერატურა არ გამატებს კინგ. კიდევ ცდით, აბა კიდევ ცადე. აი, ახლა კიდე გამატებს და ვნახოთ, დაველოდოთ კიდევ ერთხელ თუ არა და კომუნა კარგად არის, იმ დღიდან კარგად არის, რომელი დღიდანაც იმ დღეს რომ ისა სიცხე, აი ახლა სად ჩამეჭრა ნახე ეს ოქრა საზღარია. რომელი დღიდანაც მანქანამ ჩამიჭრა რა, გავბრაზდი. რომელი დღიდანაც სიცხე ქონდა და ჩემ მეუღლეო წავიდა, იმ დღიდან შენ იმრათ არის სიცხემ გადაუარა და სიცხე არ ქონია საერთოდ. თამარ კინგ ჩაგვერთე კინგ ღმერთო შეძლებით გამგზავროს. გაითიშა და დაგიბრუნდით ისევ. კინგს არ ამატებს რა ვქნათ. აი, ვინმე სხვა არუნა რომ გამოთქვა სურვილი, ვინც დაემატება, იმიტომ რომ შეიძლება კინგთან არ არის კარგი დაჭერა. ან ჩემთან, ნახოთ, აბა, სხვას თუ დაამატებს, ესე იგი კინგთან არ არის კარგი დაჭერა. მოკლედ ერთი სიტყვით, ეს არის სპონტანური ჩართვა, მეგობრებო. სულეთია რა თემაზეც გინდათ იმაზე ისაუბრეთ, მე მოგისმენთ თქვენი. ოპლა. კიდევ. გესმით? მეტი ხარ. აი, ვიღაცა გამოჩნდა კიდე. თამარას უნდა ჩართვა. ოკეი. აბა ნახოთ თუ ჩაირთვება თამარი. გრძავს და ნახოთ თუ ჩაირთვები. გამატებს, მაგრამ ვერ გამატებს. აუ, ჩართეთ რა. არ გამატებს ხო? იცი რა ვიზავ მეგობრებო, ეხლა რომ გავაჩერებ აქ, მივაჩერებ და და ჩაქსავთ, დაგამატებთ.
გაჩერებულზე შეიძლება დაგამატო? ვნახავ. აი ეს. ოკეი, მოდი აბა კიდევ ერთხელ. კიდევ ერთხელ. ოკეი, გამატებთ და ნახოთ. ჰეა, სალამი, თან მოვდივარ და თან კიდე ლაივსზე. შეიძლება ვიმგზავრებ, მაგრამ. მოკლედ ერთი სიტყვით, თუ არ გსურთ დამატება, კიდევ ერთხელ ვწდი. აუ, ძალიან მაგრად დაცხა. ეხლა მე გავიხდი კურტკას თორე. ხოთია. გამარჯობა, კესო. თითა რამხელა მანქანა ჩადგა აქ, მოკლედ რა არის, რა არ დამაჩერეს ერთ ადგილზე რა. წავედი ხოლმე, თორე ამათ შემკურე ადგილზე ვეღარ მივა. ერთი სიტყვით, მეგობრებო, ვერ ამატებს, თუ რა შვება არ ვიცით რა, ვერ ამატებს. მოკლედ ალბათ რომ დავდივარ, ვერ ამატებს რა, ხალხს ვერ ამატებს და არა უშავს. მოდი მე გელაპარაკებით, მე დავიწყებ თქვენთან ლაპარაკს რა. საქმე იმაშია, რომ ძალიან რთული არის რა, იცით, გაუძლო იმ ინფორმაციებს რა, ინფორმაციებიც შემოდის საერთოდ ადამიანთა, რომელიც კეთილმოსურნია და სურს ამა სოფლისა სიკეთე. აი მაგალითად, ინფორმაციები როგორიც არის, როგორ კლავდნენ ბერებს, რომლებიც აპროტესტებდნენ იმ სატანიზმს, რა სატანიზმიც მიმდინარეობს დღეს ეკლესიებში. მაგალითად რა, როგორ კლავდნენ კელიაში ბერებს. თქვენ წარმოგიდგენიათ, ამ ინფორმაციის მოსმენის მერე ადამიანი როგორ უნდა იყოს სრულ ჭკუაზე რა. ესე იგი, არ გაგდებს. აბა, ეხლა ვნახოთ. თემები როგორიც არის, როგორ ღალატობდნენ ზვიად გამსახურდიას, როგორ გაყიდეს ზვიად გამსახურდია,
კეთილმოსურნე ხალხი, ამა სოფლისა კეთილმოსურნე ხალხი, რომელიც პრინციპში მხოლოდ სიკეთეს თესდნენ საქართველოსთვის. მე პირადად ვიცნობ ადამიანებს, რომლებიც მართლა ჭეშმარიტად ხედავენ ამ მოსამართლობას. ახლა მე ვარ თემებთან დაკავშირებული, როგორიც არის სასულიერო პირები და ეს არ გეგონოთ, რომ ჩემი ხუშტურია რა. მე გეტყვით, საიდან მოდის ეს ამბავი? მე მომყვება ეს ამბავი იქიდან, რომ ჩემი მთვარე, ანუ ჩემი ემოციური მხარე დგას მერვე სახლში. მერვე სახლი არის გარდაცვლილების სახლი. გარდაცვლილებად არიან გამოცხადებული, ანუ გარდაცვლილების სახლი იმას კი არ ნიშნავს, რომ მკვდრების სახლი. გარდაცვლილების არის ადამიანები, რომლებმაც გაიარეს ტრანსფორმაცია, რომლებიც ამ სოფლის ამ განზომილებიდან გადასული არიან მე სხვა განზომილებაში. ანუ განცდილია ამა თუ იმ საკითხში სულეთია, რომელ რელიგიაში განცდილი აქვთ უკვე ტრანსფორმაცია და ისინი არიან გარდაცვლილები, ხვდებით? და ეს გარდაცვლილები, რომლებიც არიან ძირითადად აი სასულიერო პირები, სხვადასხვა თეოლოგიის წარმომადგენლები, რომლებიც ფიქრობენ, რომ ისინი არიან უკვე განუხრთობილი რაღაც, აი ასეთ თემებთან ჩემი თვარე, ხო, რომელიც დგას, ჩემი ემოციური მხარე, რომელიც დგას მერვე სახლში, მაკავშირებს, მინდა არ მინდა, მე ამ თემებთან მექნება ჩემი სრულიად ცხოვრების განმავლობაში თემები რა. ჩემ ცხოვრებაში ეს თემები ყოველთვის იქნება. იმიტომ რომ მე ამას არც ვუძალიანდები, მეგობრებო, და არც შეცვლას ვცდილობ, იმიტომ რომ ეს საკითხები მე მაინტერესებს, ეს არის ჩემი ემოციური მხარე და ამ საკითხებთან რომ არაფერი არ მექნა, მაინც დამაკავშირა სამყარომ რა. აქედან გამომდინარე, ვიღაცა შეიძლება ეგონოს, რომ მე გადაკიდებული ვარ საქართველოს ეკლესიას და არა მხოლოდ საქართველოს ეკლესიას, მე ბავშვობიდან იაღოველებთან პრობლემები მქონდა და სულ ვეწინააღმდეგებოდი ეს ბავშვი ამხელა ქალებს და იმ რომ დადიოდნენ იმ წიგნით. ხო და ბავშვობიდან მაქვს მე ამა თუ იმ პირებთან კავშირი, უკლა რომელი პირებიც არიან ტრანსფორმაციაში, ხვდებით? ტრანსფორმაცია რა არის? ძველი კაცის დატოვება, ახალი კაცის დანახვა შენ თავში, აღმოჩენა შენს თავში, გესმით? ამ გზას რა დაემართა? ერთი კვირა არ ყოფილა თბილისში და რაღაცები მოხდა. ხო და ვიღაცას შეიძლება სხვანაირად ეგონოს და ვიღაცამ შეიძლება იცოდეს. და ვინც იცის, იმან იცის, ვინც არ იცის, იმას გონია. ამიტომ შენ რომ გონია, ერბო ქონია, ერბო ერბოა, ქონი ქონია. მარტივი ფორმულა. აუ რა არის ეს ყელი, როგორ მიშება რა? დღეს პიცა ვჭამე. პიცა ვჭამე და არ მომეწონა. იმიტომ არ მომეწონა, რომ ძიმე იყო ძალიან კუჭისთვის. ეს მანქანა რაღაც ხმაურიანია. ძა ახლა მაწყალებს. ხო და ავტომატიკა არ არის, მექანიკური მანქანაა და ცოტა ის მიწევს ხოლმე რა. კონცენტრაცია. ამიტომ მიკავშირდებიან, მეგობრებო, ესეთი ხალხი და მე ბევრი ინფორმაციები მაქვს, ხვდებით? და ადამიანებს, რომლებსაც ინფორმაციები არ აქვს, იცი რა გონიათ? ეს ტუტუცი გოგო რამდენს ლაპარაკობს, როგორ ბედავს, ეს უზრდელი.
მე უზრდელი და ის ხალხი არა უზრდელი, ვინც ჭეშმარიტად ქრისტიან ბერებს კლავს. მაშინ ეგრე იყოს ძმა, შენ მოგეკითხოს იმათი ცოდვები, მე არაფერი. მე არაფერს შუაში ვარ. ნებისმიერი ადამიანი, ვინც შემზე იყოს ტოტოცი გოგორა, ყველა იმ ბერის, ჭეშმარიტად ქრისტიანი ბერის სისხლი აეკიდოს ზურგზე რა, ყველას. აი ესე მიტყოდი რა. ილიას ცოდვები აეკიდოს კისერზე. ყველა ის, ვინც იტყვის, ჩემზე ტუტუც და უზრდებს. აი ესე მიტყვი. ჩემს წინაშე კი არა, ჩემს ზურგს უკანე ვიძილაპარაკებს. გესმით? ხოდა როცა დუმდები ხვები იწებენ ღაღაც. აი დავდუმდი და აგერ ამოიღეს მნიშვნელოვანმა ხალხმა ხმა, გამოაცხადეს ვინც არიან და რაც არიან იქ საპატრიარქოში. დავით თორდია ამბობს ესეთ რაღაცას რა, ერთხელ ვახსენეო, ისე ძალიან ძალიან გაბრაზებული რომ ვიყავიო, ვახსენეო ერთხელო. და ეხლა დაზუსტებით გეტყვითო რა, ვინ არიან პირველი პუჩისტები. ჩამოთვალა ჟევარდნაძე ის და პირველი პუჩისტი არისო ილია მეორეო. გამიკვირდა. ვა, მე თქვი. გამოფხიზნდა თუ რა ხდება? არა მეგობრებო, კი არ გამოფხიზნდა. გეტყვით რა მოხდა რა. ყველა იმ ადამიანს, ვისაც ეშინოდა და ხმას არ იღებდა, ეხლა უკვე რომ მდგომარეობა ისეთ დღემდეა მისული, რომ მაგარი დარხეული აქვს მაგ ყველას, ხომ? აი მაგ ყველას რომ დარხეული აქვს, ეხლა ამოიღეს ხმა, იმიტომ რომ თავი უკვე იქ აქვთ. უსაფრთხოდ გრძნობენ თავს რა, უსაფრთხოდ. მე კი არ ვიძახი რომ რატო თქვა ეს დავით თორდიამ ნეტა არეთ. უნდა ეთქვა, კი, მაგრამ ეხლა კი არ უნდა ეთქვა. მაშინ უნდა ეთქვა, როცა იცოდა. მაშინ იქნებოდა მაგარი რა. მაგრამ ყველას თავისი მისია აქვს. ყველას თავისი მისია აკისრია. და ყველა თავის თავს ამჟღავნებს მაშინ, როცა შეუძლია რომ გამოამჟღავნოს. ხო? და თეთრი ამიყოს ყველა შენერიოს. ეგრეა ხო? ვიღაცას უზრდელი გონი ვარ და იცი რა კულტურული გოგო ვარ. თქვენ არ იცით მე დედაჩემმა რა კულტურული გამზარდა. ერთი მათ გამოვიდნენ ხალხისთვის და გუჩვენონ სწორი გზა შენსავით თამარ, მადლობა. ლილი მადლობა. მე ვიღაცებმა დაიწყეს დედაჩემი მეუბნება რომ აი კადრების მეરેო, ჩემ თვალშიცო ილია უკვე აღარ არისო პატრიარქი. ო, ბრავო, ბრავო, მე ვთქვი, ყოჩახ. ხოდა? მაინც ცოდვა. მე ვერ გავიმეტებდი ვერც ილიას. აი ახლა მე რომ დამაყენონ და მიცხრან რა. გაქვს უფლება გამოუტანო განაჩენი ილიას რა, ის სრულიად არანაირი სასამართლოა. შენ გაქვს უფლება რომ გამოუტანო ილიას განაჩენი რა. მომცე ხელში ეს არ აქვს ნებართვა რომ ილიას შემიძლია რომ აი რაც მითხა ის უკნა რა. იცი რა არის მეგობრებო? ეს არის გამოცდა. ერთგვარი გამოცდა არის.
ხო და გამაცდა რა არის იცით რომ მე მას ვერ გავიმეტებდი სასიკვდილოდ გესმის ვინ სასიკვდილოა ღმერთი თავად მოულის მას და მე მაგრად მეწოდება ადამიანი რომელიც აღმოჩნდა ვიღაცის საბურთაო რა ცხოვრებაში თავისი აზრის გამოტანის ად სიტყვის თქმის უფლება რო არ ქონდა არცერთ წამს და არცერთ წუთს აი ესეთი ადამიანი მე ძალიან გულთან მიმყავს და მეწოდება რა იმიტომ რომ ესენი არიან ძალიან როგორი სულები იცი რომელიც სულებსაც აი რასაც უნდა იმას უზავენ არა არა ლამარა დიდი ხანია ლაპარაკობს უჩისებზე მაგრამ აი ზილია მეორე უკვე ეხლა ეხლა წამოიღო წამოიღო გააცხადა ეხლა სულ ახლა ხარც მაგრამ დიდი ხანია ლაპარაკობს სიმართლეს აი ეხლა ეხლა ეს აქციები რო იყო მაშინ გააცხადა ხო და სადიყავი როდესაც ადამიანს ესე მოექცევია, აი ხელში ჩაიგდება, ხო? საცოდავი სული, რომელმაც არ იცოდა რა უნდა ექნა, არ იცოდა რა, უბრალოდ არ იცოდა და ეს იყო მისი გამოცდილება ამ ქვეყნიური რა, რომ აი დღეს მქონდა კაკრა საუბარი ამ ქვეყნიურ გამოცდილებაზე, ერთ-ერთ სხვათა შორის არა ხო, ნუ ძალიან საინტერესო პირთან რა და თქმე იმაშია რომ მისი თქმით სულები ჩვენ არ ვარსებობთ როგორ არ ვარსებობთ აგერ ვარ და აგერ საუბრობ თქვენთან ხო და თქვენ მიყურებთ ვარსებობთ ხო მაგრამ სინამდვილეში ჩვენი გასაცნობიერებელი არის ის რომ ეს აქ რაც ვართ ხო? ამაზე უფრო მაღალი და ზე კაცობრივი ფენომენებიც არსებობენ, რომელ ფენომენებშიც ჩვენ შეგვიძლია გადავიზარდოთ, ხო? როგორც ქრისტემ გვანახა და მასტერი გვაჩვენა ქრისტემ, რომ აი ამ სხეულს ნუ დაემორჩილები რა, ამაზე უფრო მაღალი ზეციური სამყაროებიც არსებობს, სადაც ეხლა მე მივდივარ და აი ამ სხეულმა მე ვერ დამიმორჩილა ამ დედამიწაზე. ხო? ეს იმას ნიშნავდა, რომ ქრისტემ უარყო აბსოლუტურად ყველანაირი ამ დედამიწისეული, რაც იმას ნიშნავდა, რომ გაიმარჯვა სატანას. ესე იგი, ამ ქვეყნის სატანა დაღიარა, როგორც სატანა მეფეთ, გაიმარჯვა სატანაზე და წავიდა მამასთან რა. კლასი დაგვიტოვა, მასტერი დაგვიტოვა, როგორ გავაკეთოთ ჩვენც ეს. ხო და ეს რატო ვარდება? არც ეწეპება და თან ვარდება და მე ვიცი. ახლა ვარ მეტეხთა მიდივარ და ჩვენი გზების შემკურა ეს ხშირად ვარდება. ეხლა რაც შეეხება იმას, რომ ჩვენ ვარსებობთ თუ არ ვარსებობთ, რომელ დროში და რა დროში, ან მაგას მნიშვნელობა არ აქვს, ეს სული, ანუ ილია მეორე სული, რომელიც პრინციპში აბურთავეს და როგორც უნდათ ისე მოექცნენ და ეხლაც როგორც უნდათ ისე ექცევიან და არც დასვენებას არ აცვენენ, ან არც განსვენებას, არც რაიმეს აკითხს, რომ თვითონ გადაწყვიტოს. ხო? ესეთი სული როგორ უნდა იმასახნა რა? როგორ არ უნდა შეიწყალო, ხო ვთქვათ? ერთ დღეს ვფიქრობდი, რომ მე თქვი ნეტა ხო არ მოკვდა მეთქი ეკაცი თქო, რა უკითხო და ამაზე რო ვფიქრობდი რა. ეს იყო ღამე ყველაზე ძინა უკვე რა. მოწყდა
ჭაღი კედლით ჩამოენარცხა. ჩამოენარცხა და ისეთი ხმაური გამოიწვია. აჰა, აქაც ბოროტი დგას. ხედავ, შეიძლება კიდევაც იმ წუთას ზუსტად მაგ თემასთან დამაკავშირეს, რაც მაგას სურს რა, პრინციპში გასვლა სურს ადამიანს. ხო და ეგრე მოხდა რა მეგობრებო რა. ყოველად და შემთხვევით არაფერი ხდება, ხო იცით? და თან აქეთ არ ყავთ, საპატრიარქო ახლა გამოვიარე. არ ყავთ აქ. ყავთ თიანეთში. ეხლა მივდივართ. გადადი იქი და გაიარე, რას მისიგნალებს? არ შევარჩი. ხო, ასე არის ჩემო კარგებო. ასე თუ ისეა. ყველაფერი უკვე გამჟღავნებულია. მე უკვე წნარად ვარ. დადუმებული ვარ უკვე. და მე დავდუმდები და სხვა დაიწყებს ლაპარაკს. ასე არის საერთოდ. ყველაფერი თავის ადგილს იპოვის. ყველაფერი თავის ადგილს დაუბრუნდება, ყველა იმას მიიღებს, რასაც იმსახურებს და all is good. ყველაფერი კარგად არის. სალამი მეტია. აბა ხომ არ გინდათ ჩართვა? ჩაგვთავთ და თქვენ ისაუბრეთ. მე კიდე გზაზე იქნები კონცენტრირებული. ისე სხვათა შორის დღეს არ არის ბევრი საცობი. გაქვს სურვილი რომ ჩაერთოთ? ისაც სურვილი აქვს ჩავთავ. ეხლა რაც შეეხება პოლიტიკას რა, ჩემი და პოლიტიკის საკითხები. მე რატომ არ ვერევი პოლიტიკაში და არ წავდები მაგ თემებით რა? რაც შეეხება ჩემი პოლიტიკასთან შეხება, ხო? ჩემი მოსაზრება ესეთია, რომ საერთოდ პოლიტიკაში როცა შედიხარ, უკვე მამონას უწერ ხელს, ხო? მამონას მოთამაშე მარიონეტი ხარ, იქ რაც არ უნდა იფარჩხო, რომ მე მაგარი ვარ, შანსი არ აქვს. შენ ხარ უკვე იმათი მარიონეტი. და თუ არ ხარ მარიონეტი, მაშინ საერთოდ არ გამოგაჩენენ. აი ხა, თუ არ გამომაჩვენენ, აგერ ეს ეხლა როგორც ვარ, ისე ვიქნები მერეც და აზრი არა აქვს პოლიტიკას. პოლიტიკა საერთოდ არის აბსოლუტურად მრავალსიტყვაობა რა, მრავალსიტყვაობა. ლაპარაკობენ, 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 ლაპარაკობენ და არაფერზე არ აკეთებენ. ერთადერთი ის არის, რომ იჯიბავენ მაგარ თანხებს ხალხის ხარჯზე. მე ეს არ მაწყობს რა. მე არავის გაძარცვა არ მსურს, იმიტომ რომ მაგრად ლაპარაკობ და ამაში ფულები ვიყო რა. თორე შემიძლია დავკავდე და ის ტერმინოლოგია, რაც გამოიყენება ახლა საქართველოში პოლიტიკაში უცბად დავამუყამო, მაგრამ
საქმე იმაში არის, არ მიზიდავს და არც უნდა გავაკეთო. არ არის ეს ჩემი. ჩემი მისია ეგ არ არის, რომ პოლიტიკაში ჩავერიო და ჩავხო ხელი და ჩავფათვლდე. ასე რომ რაც არ უნდა მე ხლა შემოთავაზება მივიღო, ხო? ოი, ოი, ოი. არანაირი ინტერესი არ გამაჩნია პოლიტიკის, რა მე ზუსტად ვიცი, რომ პოლიტიკაში მთავრდება სიცოცხლე ასე. ან იყიდები და ხარ მოთამაშე, გაყიდული მოთამაშე. ან კიდე ხარ თამაშს გარეთ და არავინ არ გაცილს ყურადღებას. და მესამე გზა, ან კიდე ძალიან ბერწყვილი ხარ უსამართლობის წინააღმდეგ და გკლავენ, იმიტომ რომ უკვე გაფორმებული ხარ, უკვე მაგათი ხარ რა. ხელი გაქვს მოწერილი, რომ მაგათი თოჯინა ხარ. და როდესაც ხელი არ გაქვს მოწერილი და ისე უქნებ თითებს, მაშინ უკვე ჯერ მათი საკითხი არის ასეთი. ჯერ უნდა აიღონ უმაღლესი ძალებისგან ნებართვა და უმაღლესი ძალებიდან მერე უკვე თუ მიიღებენ ნებართვას და მოიპოვებენ ის ნებართვას, რომ აქვთ უფლება შენი გაქრობის, გაქრობენ. და თუ ვერ მოიპოვებენ უფლებას, იქ უკვე თვითონ ჩუმდებიან. ამას ქვია ქაჯეთის ციხის აღება, მეგობრებო, რა. გამჭვირვალე ადამიანი, ანუ ნახე, უნდა იყო გამჭვირვალე, ქაჯებს რომ მოერიო, ხო? და გამჭვირვალე რას ნიშნავს? ის კი არ უნდა იყო, რომ აქედან რომ გაქხედავენ, იქ დაინახონ რა ხდება და არ ჩანდე. ეგეთ გამჭვირვალეობაზე არ არის საუბარი, მეგობრებო. გამჭვირვალე ნიშნავს იმას, რომ სუფთა ხარ. ხელის ჩასავლები არ აქვთ არანაირი, გესმით? ამიტომ არც ზეციური ძალებიდან და არც ამასოფლისა საქმეებიდან, იმიტომ რომ სატანაც ღმერთს ემორჩილება. თუ სატანაც შენ არ მიეცი ის საშუალება, რომ ჩაგიჭიროს, ხო, კისერში, მაშინ ვერაფერს არ აკეთებს, იმიტომ რომ ღმერთს ემორჩილება ის. გესმის? და თუ კი მას ეკნება იმ საშუალება, აი აქ, აქ მყავხარ დაჭერილი, ნებისმიერ შემთხვევაში გათამაშებს ისე როგორც მარიონეტი რა. გამჭვირვალეობა საიდან მოდის? განწმენდიდან. განწმენდიდან. ხარ განწმენდილი? ხარ წმინდანი? ხარ გამჭვირვალე? ხარ გამჭვირვალე? შეგიძლია ქაჯეთის ციხის აღება უჩილმაჩინივით? კი, შეგიძლია. ერთი ქალბატონი მეკითხება რა, რომ აიო იმასო არა აქვს იმის უფლება კი არა, იმის უნარიო რომ შეებრძოლოს ილიასო რა, და მე თქვი იმას არა აქვს უფლება და არც უნარი. და შენ გაქვსო? თქვენ რას ფიქრობთ, მაქვს? ორი წლის მანძილზე ხარასაც ვაკეთებ. მაქვს უნარი თუ არ მაქვს უნარი? მაინტერესებს თქვენ რა გადაწყვიტეთ. მე რომ არ გაგცეთ პასუხი, თქვენ რომ გამცეთ პასუხი, შეგიძლიათ? ხომ ყველაფერზე მე არ უნდა გაგცეთ პასუხი, არა? ადამიანებმა ხო თვითონაც უნდა იაზროვნონ. იაზროვნოთ. ეს ღვთიური არ არის, შე როგორც ლაპარაკო. What? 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 არა, ისე გელაპარაკოთ როგორც ილია და უკან ისეთი საქმეები ვაკეთო ზურგს უკან, რომ ჭეშმარიტი ხალხი გიკლაც,
ბავშვების სისხლები სხვა და ასე შემდეგ და ეგ იქნება ქრისტიანი, ხო? კიდე ჩამოვარდა, ხო? მოდრიალდი? აი, კარგი ხარისხის რაღაცები რო იყიდება საქართველოში, ხო, ჩანს. აგე მიათე ჩამოვარდა უკვე ეს და ახალია სულ. ხო, ჯობია რომ ეგრე, ხო? ეგრე. უი, სენგენე ძელიშენი ჭირიმენე, უი, ეს გველი ზუკსუკა. უი, ეს გველი, ეს გველა ძუა. ეგრე ჯობია, ხო? ნახო, ზემოდან მოდის გამტარი. რამდენად გახდები, ისე მეც მაინტერესებს. რა ვიცი. თუ ორი წელწად ნახე, ორ წელწად ნახევარი იმის უფლება მომცეს, რომ ლანძღო და ვთათ ხო? მე მგონი უკვე დიდი მიღწევა. ხელიც ვერ დამატეს. მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ბევრი საგიჟეთში ჩასვეს და მოიშორეს რა. მართლა. ამდენი უფლება არ მისცეს. ნეტა მე რატომ მომცეს? იმიტომ რომ მე ვერ მოვენდი, მე ვერ მერებია, გესმით? ვერ მერებია. ესე წავიდე თუ ესე წავიდე, ეს ჯობია რომ წავიდე. ხოდა თქვა როგორც გსურთ რა. თვით უზენაესი მეუფის უზენაეს მეუფეს იმიტომ უწოდებ, რომ პირდაპირ კაკებეშნიკია და აქ ჩამოსული დამჯდარი ქართულიც რო არის ის ესეთი მეუფია და ტიტულარული. მასაც კი გონია, რომ მეთურმე მაძლევს ამა სოფლისა მეფე ძალას, თურმე. აჰ, მაგასაც ხომ მიღწევა უნდა რა. რა მაგრედი არის. ხო და ამა სოფლისა მეფე მაძლევს მე ძალას და მამხედრებს თავის წინააღმდეგ. აუ, რა მაგარი რაღაც გამიკეთებია მაგრედ. რაღაც საინტერესო სცენარი წამოიჭრა, სცენარი. ალბათ ეს არც ჰოლივუდი, არც ბოლივუდია, ეს არის გოლივუდი საქართველოსთან. მომდინარე რაღაც დებილური სცენარი. რომ სატანა სატანის წინააღმდეგ. აჰა. საინტერესო. ხო, რატომაც არა ისე, რატო არ შეიძლება, რომ ეგეთი სცენარები დაიწეროს და მაინც კეთილი ბოროტის წინააღმდეგ. რატომ არა ბოროტის წინააღმდეგ თქვათ? არ ვიცი. არ ვიცი, არა, როგორ გაგაგნო. ეცი ისი მიკურს ხოლმე ადამიანები რომ მეუბნებია რომ აი ესე ილაპარაკე და ესე ილაპარაკე და დაუყვავე და ბიჭო მე რო ვიყო რობოტი, ოკეი, ეგრე ვიქნე დაბა პროგრამეთ და ესე გავაკეთე. მაგრამ რობოტი ხო არ ვარ რა, მეც ხომ ადამიანი ვარ და
იმის შესაბამისად რამდენადაც ნერვები მყოფნის, ისევ საუბრობ, ხო? არა, შენ თუ ქრისტიანი ხარ, შენ უნდა იყო როგორი? ანგელოსი. ანგელიოს. ანგელიოს. რატომ არ გამხადე შენაირი? იმიტომ რომ შენ ადამიანი ხარ, შვილო. ანგელიოს. მე მითხრა რომ ვიყო ანგელიოსი. შენ ადამიანი ხარ, შვილო, ადამიანი. აღარ მინდა ადამიანობა, მე მინდა ანგელოზობა. ვერ გახდები შვილო ადამიანი, ანგელოზი. ვერა, ადამიანი ხარ და მაგიტომ გაიგე. ოკეი. გავიგე. გავიგე. აუ, მითხარით რა, სად ვიყიდო? კარგი, მანქანაზე დასამაგრებელი. ესე იგი, უკვე მე რამდენი არის ეს დასამაგრებელი? არც ერთხელ არ იჭერს რა. აი, დაილოცეს გერმანული კვალიტეტი. გერმანიაში რაც ვიყიდეთ, ძლივს მოვაძრეთ ფანჯარას, ძლივს. და ეს კიდე ძლივს კი არა, აგერ მე-15 ჯერ ჩამოვარდა და სად იყიდება კარგი ხარისხის დასამაგრებლები, ხო არიცით? Don't you know? Eri an ვეღარ წავიკითხე. ეხლა მივდივართ ჯვარზე, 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 თუ დუ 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 დუ. იცი საათს, სადაც ქრისტე აწვეს ჯვარს, იქ მივდივართ დღეს. იცი რა გინდა, გზა ხო გაქვს, რა გადამეკიდნენ დღეს, ვერ გავიგე რა. სპეციალურად დავდივარ აქეთ გზაზე და რა უნდა ეხლა? აღარ დამაცალონ საუბარი და ხელში მეც შემიძლია მეჭიროს, მაგრამ ერთხელ მობილური გავაჭერე იმაზე, სი ციტელზე ხო გავაჭერე. ამოვიღე მობილური და დამადგა პოლიცია, რომ ისო, ხელში გეჭირათ მობილური. მე გაჭერებული მყავს, მაგრამ მე რაო, თქვენო შევქნიშანთ რომ გიხართო, ღვეცაც ხო არიძლობთ, ხო? ტელეფონის ხელში დაჭერა არ შეიძლებაო და დამეჯარიმა. მე თქვი, შენი დედა ვატირე. არასწორს აკეთებ, მე თქვი ეხლა. ვერ დაუმტკიცე. რა გინდა? აა, ხო, აი, რა უნდა. ხო და რომ ვერ დაუმტკიცე, ხო? დამაჯარიმა და გადავიხადე ის ჯარიმა რა. უსამართლოდ მომექცნენ, მაგრამ მაინც გადავიხადე რა. ასია ყველაფერი. ეხლა მე უნდა წავიდე ესე და მე ისე. ოკეი. აჰა. აი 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 აი. ჯერო. რომ ნახოთ ესე მომდის. ვიღაცა მიწოდა ის ხარო, ენერგო ვამპირი ხარო, ენერგიას ართმევ ხალხსო. ვაათ მეთქი რა? ენერგიას ვართმევ ხალხს? აბა თქვენი აზრი მაინტერესებს. ენერგიას გართმევთ ჩემი ლაიფებით თუ გაძლებთ? მაინტერესებს თქვენი აზრი. იქნებ მართლა გართმევთ, მე არ ვიცი და მართლა ენერგო ვამპირი ვარ, აიცით. ეხ, ზოგი რას არიტყვის და რასაც წამოროშავს რა.
თია მალე მოვალე, ახლა იცი სად ვარ? ახლა ვარ, ახლა გადმოვალ ხიდზე. ამერიკის საელჩო რო არის, მაგ ხიდზე არ ვიცი რა ქვია მაგ ხიდზე. ხო და მე მგონი ხო და ამ ხიდზე რო გადმოვალ, მე მალე ვიქნები შენთან რა, დაახლოებით ალბათ ესე 15 წუთში. მოკლედ ერთი სიტყვით მეგობრებო, არც ეს არ გინდოდა დღეს დამატება. თურმე რა ძნელი ყოფილა აუდიტორიაში ესე ლაივების ჩაწერა. დღეს ერთმა მითხრა, რომ მე რო შემეძლოსო ეგრე საუბარიო, როგორც თქვენო, მე თვითონ ჩავწერდიო. მეთქი, ჩამერთეთ მეთქი რა ლაივში თქო თუ გინდათ მეთქი და არ შემიძლეო მე ეგრე საუბარი და ძალიან მშვენივრად ლაპარაკობ და აუდიტორიის წინაშე საუბარი ძალიან რთული არის მეგობრებო რა. მართლა ძალიან რთული არის. მე მახსენდება ჩემი პირველი აუდიტორიის წინაშე წარდგენა გერმანიაში, რომ უნდა ის მქონდა რა თემა, მაგას რა ქვია, ქართულად, ქართულად არ ვიცი ზუსტად რა ქვია, პრეზენტაცია, ხო, თემის პრეზენტაცია მქონდა რა და ამდენი ბავშვი იყო დაახლოებით 15-20. 15 მოსწავლის წინაშე, ხო? რო წავდექი. იცი როგორი ძალა გამომეცალა? ისეთი ძალა გამომეცალა, რომ საერთოდ ვეღარ ყვებოდი ვერაფერს. და მე თქვი, პირდაპირ უთხარი რა იმას, ეხლა კი დაწერილი მქონდა. ლექტორს უთხარი, რომ მე თქვი არ შემიძლია მე თქვი რა და გაიგო, მიღო ანუ გაიგო, შემოვიდა ჩემს მდგომარეობაში. ხო და მე მახსოვს ეს რა რთული არის აუდიტორიის წინაშე. ეხლა აუდიტორიის წინაშე წარდგენა, ხო? კიდევ არის მეორე. ლაივში, როდესაც წარდგები, ანუ პირადად როცა აუდიტორიის წინაშე წარდგები და არის როცა ესე ვირტუალურად წარდგები აუდიტორიის წინაშე. ვირტუალურად აუდიტორიის წინაშე მე რომ წავდექი, პირველად მახსოვს როგორ ვლუყუნებდი. კი არ მახსოვს, ჩაწერილია ვიდეო და ვიცი. ხო და იმდენად რთული იყო ამ წინადადებების ჩამოყალიბება, მით უმეტეს მე ქართული უკვე დავიწყებული მქონდა თითქოს რა. წინადადებების გადაბმა ერთმანეთზე. რომ არ არის ადვილი, არ არის ადვილი და ვიღაცა კიდე რაღაცას მომდის შარათ, რომ აუ ავტობუსის იმაზე რა. ბიჭო, ეს დედაატირებული ისინი რო აქვს დაყენებული, ხო? წაშლილი მარკირუნგები, თუ რაც ქვიათ მაგაც. როგორ უნდა დაინახოს ადამიანა, თუ არ არის, თუ არ წერია ნორმალურად, არ არის დახატული. გზის ნიშნები. ხო და არ შეუძლიათ ხალხ საუბარი, არ შეუძლია. საუბარი ყველაზე მნიშვნელოვანია. როგორც შეგიძლია ისე უნდა ისაუბრო, მაგრამ ჩვენ გვაქვს ერთი გაჭედვა, ესე გაგზარდეს, რომ არ ისაუბრო, არ შეგეშალო, სირცხვილია, იმანესი არ თქოს, ამანესი არ თქოს და საბოლოოდ მუნჯდები. ხო და იმანესი არ თქოს და ამანესი არ თქოს, ჩემი პირველი გამოსვლა ვირტუალურ ლაივში, ხო? იყო აი ზუსტად მაგ ფიქრების წინააღმდეგ ბრძოლა, რომ აი ეს ახლა ესე იფიქრებს, ის ისე იფიქრებს, არა ილაპარაკე, ჩემთავში რა ტრიალებდა, იცი, ერთი დიდი ქაოსი რა, ერთი დიდი აი ქარბობალა ტრიალებდა, რომ აი ესე იტყვიან დაქცინებენ, აი ეს რეტინიტიტიტიტა, ეშე რო უგნები ამ ყოლას, დავაი დაახვიეთ აზრებს, დაახვიეთ აქედან, როგორ შემიძლია ისე ვილაპარაკებ, ეხლა ესეთი ვარ, მე კარგი გავხდები. ხო და აი ესეთი ჭიდილია, ხდებით? ესეთი ჭიდილია. ეხლა ყველა არ არის დაბადებული იმისათვის, რომ კარგად შეეძლოს თავიდან ლაპარაკი, მაგრამ ყველა დაბადებულია იმისათვის, რომ ამას მიაღწიოს. გესმით? შენ ვარჯიში უნდა ივარჯიშო, თუ არ ივარჯიში, ეხლა როგორ გონია, მძამზარეულზე მოვიდნენ და დაგიდონ ის პოდნოსით. მე მგონი აქ უნდა ავიდე. არა, გამოავიდე შაის
აი აქ შევა. აი აქ შევა და აჩა. Yes. Come on. Come on, ხალი ვიპოვე, მეგობრებო, კიდევ კარგი. შეთქმით შემოვიფულე. აბა, ეხლა ვინ გამატარებს აქ ნახვა? თინი იქნება შეყარი. ათო. აი. გამოჩნდა ძალიან კარგი ადამიანი. გამატარა. ალე. ალე. მადლობა. Very nice, very nice. მომეწონა. ხო და ასია ჩემო კარგო მეგობრებო, ყველაფერი ყველაფერი რიგზია, როდესაც მუშაობ შენს თავზე. თუ არ მუშაობ შენს თავზე, ყველაფერი გემხობა თავზე. ასეთია ცხოვრება. მოდი ახლა დაგემშვიდობებით, მე მგონი, მე იმიტომ რომ ცოტა აქ უკვე მრავალი ის არის მანქანათ მრავლობაა და ცოტა ის ჭირდება რა კონცენტრაცია, concentration. ხო და თუ კონცენტრაცია შეიძლება რაღაცა ვიღაცა დავეჯახო და არ მაწყობს რა და ასე რომ წევედი ახლა მე მოდი ავედით ახლა ჩვენ ჯვარზე და მე იქიდან მოგიყვებით და უკვე მოგმონა ძაო გაკოცებით დღეს ვერავინ ვერ ჩამეფო ესე იგი რა მაგრამ არა უშავს ეთყობა მე უნდა მელაპარაკა ისევ და აბა თქვენიცით გაკოცეთ შეიძლება უკვე გადმოუხვია შენსკენ რა შენსკენ რა იცი სადარ ახლა მეტროსთან ახლა მოვალ ხიდიდან და წამოვალ შენსკენ